სერიალის სპონსორია ბენზილორი. ბენზილორი ყელის ტკივილის პირველივე ნიშნებისას. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ნაწარმოები შეიცავს თამბაკოს ნაწარმის, თამბაკოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია კრისტალბეთის ექსკლუზიური თამაში ჯეტიქსი. კრისტალბეთი, უდამ ნომერი პირველი. ომიკრონი 2022. შესაძლებელია ქვეყანაში ისევ დადგეს საუცილებლობა საველე ჰოსპიტალების. ახალი შტამის აფეთქებას მედიკოსები ახალი წლის პირველივე თვეს ელოდებიან. ის ადამიანები, ვინც არ არიან აცილებლები, უფრო მეტად ავადდებიან მძიმედ. როგორი იქნება კორონავირუსის მეექვსე ტალღა საქართველოში? ხუთი გასროლა და საკონტროლო ტყვია თავის არეში. მისი პარტნიორის და ხუთი წლის ქალიშვილის თვალწინ. ათენის ცენტრში ქართველი კრიმინალური ავტორიტეტია მოკლული. შავი სამყაროს წარმომადგენელი როგორ არ არის? ვისთან ქონდა დაპირისპირება შოთა თევდორაძის ქუთაისურ კლანს? დითოლობა საქართველოს საავტომობილო გზებზე. მიმდინარეობს მუშაობა. სად რა შეზღუდვა მოქმედებს და სად არის გადაადგილება საერთოდ აკრძალული? ეს აკოპლის მეორე დღეა, ჯერჯერობით წყალი და საკვები გვაქვს. ტრეილერების გრძელი რიგი საქართველოს საზღვრებთან. ეთერშია კურიერი 9 საათზე. ნათია ლაზაშვილთან და სანდრო სანაიასთან ერთად. თქვენ უყურებთ კურიერ 9 საათზე. დღეს 3 იანვარია. გიყვები დღის მთავარ თემებს და ამოვლენებს საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა. მაშხალებისა და სხვადასხვა სახის პიროტექნიკის გამო ახალი წლის დღეები ყველასათვის საზეიმო არ გამოდგა. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში მხოლოდ დამწვრობის ცენტრში 30-მდე პაციენტი მოხდა. მათი უმეტესობა ბავშვია. ყველაზე საგანგაშო კი ის არის, რომ რამდენიმე მცირეწლოვანს კიდურის ამპუტაცია დასჭირდა. ბავშვებმა თითები პიროტექნიკის არასწორი გამოყენების შედეგად დაკარგეს. წევნების გარდა მცირეწლოვანებს დაზიანებები აქვთ მიყენებული სახის არეში, ხშირია თვალის ტრავმაც. კლინიკებში მოხვედრილი ბავშვების უმეტესობა სხეულის 6%-იანი დამწვრობა აქვს მიღებული. ექიმების ნაწილი დიდი ხანია პიროტექნიკაზე უფრო მკაცრი შეზღუდვების დაწესებას ითხოვს, თუმცა მსგავსი დაზიანებები საქართველოში ყოველ ახალ წელს სულ უფრო იმატებს. არსებობს თუ არა წლების სტატისტიკა და რამდენად სრულფასოვნად ხორციელდება საქართველოში კონტროლი პიროტექნიკის გაყიდვაზე? ლიკა ალილიშვილი ცდილობდა გარკვევას. მერი ზედამხედველობის სამსახურში ამბობენ, რომ კანონის აღსრულება